მაშასე მე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბიზნეს კონტრაქტის გუნდის სახელით მიულოცოთ IBC ბანკს ეს წარმატება და განვაგრძობთ გამოშვებას. საპარტნიორო ფონდმა და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ დამწყების აწარმოების ხელშეწყობის პროგრამის მორიგი პრეზენტაცია გურიის რეგიონში გამართა. როგორც საპარტნიორო ფონდში გამართავენ მორიგი პრეზენტაცია ზუგდიდში, ქუთაისსა და ამბროლაურში გამართება. მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და შეგახსენებთ, რომ პროგრამის განხორციელების პირველ ეტაპზე სახელმწიფო 11 მილიონ დოლარს გამოყოფს, რომლითაც ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური სტარტაპები დაფინანსდება. სამომავლოდ კი სტარტაპის დაფინანსების მიზნით პროგრამის ბიუჯეტი შესაძლოა 35 მილიონ დოლარამდეც გაიზარდოს. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ძირითადი ამოცანა ვიპოვოთ სწორედ ისეთი უნიკალური მაღალტექნოლოგიური ინოვაციები, რომელსაც აქვს გლობალური ბაზარზე გასვლის პოტენციალი და ჩვენ მათ ხელს შევუწყობთ არა მარტო იმ დაფინანსებით იმ 100,000 ლარით, რომელსაც გავიღებთ პირდაპირ ფულად ინვესტიციას, არამედ ჩვენ მას ვთავაზობთ პარტნიორობას, არა მარტო საქართველოს მთავრობის მხრიდან, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების სილიკონ ველიდან ვენჩურული ინვესტორები იქნებიან ჩართული განხილვის პროცესში და შემდგომში უკვე ისინი ინდივიდუალურ მენტორშიპს თავაზობენ დაფინანსებულ სტარტაპებს. ხოლო ყველაზე დიდი წარმატების პოტენციალის მქონე სტარტაპები მომავალში გაემგზავრებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში, სილიკონ ველში, სადაც შეხვდებიან ინვესტორთა ფართო სპექტრს დამატებითი ინვესტიციების მოსაპოვებლად და უფრო დიდ ბაზარზე გასასვლელად. პროგრამა უაღრესად საინტერესო, მე ვაპირებ მიიღო მონაწილეობა აი ამ პროგრამაში და მოახდინე ჩემი იდეების რეალიზაცია, რომელიც ვფიქრობ წაადგება ქვეყანას და წაადგება ხალხის მასიურად დასაქმებას, შეუწყობს ხელს იმ რესურსების ათვისებას, ეფექტურ ათვისებას, რაც დღეს არის გამოუყენებელი და ყოველივე ამის შედეგად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესე იგი საზოგადოება ნახავს სარგებელს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პროგრამა, რაც კი განხორციელებულა საერთოდ ქვეყანაში.